სანაცვლოდ მაყურებელსო, დღეს 18 ივნის საქართველოს ეროვნული გუნდი არსებობის ისტორიაში პირველად ევროპის ჩემპიონატზე იასპარაზებს და გამართავს დღეს თურქეთის წინააღმდეგ თამაშს და ასევე სიმბოლურია, რომ ეს ისტორიული მატჩი დავით ყიფიანის დაბადების დღეს დაემთხვა. ქართული ფეხბურთის ლეგენდა, რომელიც თბილისის დინამოს ოქროს ხანის სიმბოლოდ იქცა, 1951 წელს თბილისში დაიბადა. ყიფიანმა დინამოში 1971-82 წლებში 351 შეხვედრა ჩაატარა და 126 გოლი გაიტანა. ანა იყო საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, თასის ორგზის მფლობელი, 91 წლის ევროპის თასების მფლობელთა თასის გამარჯვებული, ასევე საბჭოთა კავშირის ნაკრების საუკეთესო ფეხბურთელი 77 წელს, ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონის გამარჯვებული 76 წელს და 91 წლის 18 აგვისტოს ითამაშა ევროპის ნაკრების შემადგენლობაში ჩეხოსლოვაკიის წინააღმდეგ. დავით ყიფიანმა დინამოს მაისტრი, როგორც უკითხარი, 71-82 წლებში იასპარეზა და ამ ყველაფერთან ერთად ქართული ფეხბურთის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და სამოყ ეპოქა შექმნა და ძალიან ძალიან სიმბოლურია და მე მგონი მაიზამის დამთხევა არ არის, რომ დღეს ჩვენი ეროვნული გუნდი პირველ შეხვედრას ჩაატარებს ესეთ მართლაც უდიდეს ჩემპიონატზე, რომელსაც ჰქვია ევროპის კონტინენტის პირველობა, ანუ ევრო 2024. ამიტომ წარმატება ჩვენს ნაკრებს დღეს ყველანი 8 საათზე გერმანიაში, ვინც ხართ დორტმუნდის სიგნალებს უნდა პარკზე შეიკრიბებით არწმუნებული ვარ და ვინც თბილისში ვართ, აგერეთ საქართველოსში ვართ, ტელეეკრანებზე შეიკრიბებით და გამარჯვებას ვუსურვებთ ნაკრებს, რა თქმა უნდა. გემშვიდობები, ჩემართებით იმედით, ოპტიმიზმით ხვალ შევხვდებით შუადღეს. გამარჯვებულები.